მოგესალმებით მეგობრებო, გიბრუნდებით მორიგე ვიდეოთი რივალში. მე და ზუკა ერთად ვითამაშებთ და ვნახოთ აი იქ რას ვღაცი. 111-იანი და 77-იანი, ჩვენ ვართ 50-იანი და მე ვარ 65-იანი. გრედით მე მეგობრებო, რო ვკლავ ვიღაცებს. ისა სლაპის დამთავრება აქვს. ხო და ისა წყვილი პუნქტს არ ტყავს სლაპი. ხო და ეგეთი დამთავრება აქვს ზუკას. ეგრე ვკლავ რა. ბომბით. ხო, ბომბით. ვაიმე, ჩემთან ვიღაცაა? ჩემთან რაც ეს ნარუტოანი. ჩემი თეთრი ანის სკინი. ჩემთან თეთრი. ვაიმე, ძალიან გამიჭედა. აი აი აი. მოვდივარ. არა არა, всё, всё, აღარ. თავ ჩავასვ თავში. ახლა ის შენიანი უნდა ვიპოვოთ. შენიანი მეთქი, შენ რომელიც გირტყავდა. ხედავ? ვერა. აქ ჩავიდა. მე მომაკლევინა. ხომ მიმესროლა ძმა. ეხლა შეიძლება აი აგერ იყოს. აი აი. მოკალი? ოჩა. ოღონდ მეც მომაკლევინე ხოლმე კაცები რა. მერე სულ წინ იქნები დედა, შენ. დაიცა, გრენდი, გრენდი. ვაიმე. ქელვის იცი? სად არიან აბა ის? ვის თამაშობს ამას? ვაიმე! სადა? ნარუტოს სკინიას. იეს! აუ შენ ნარუტოს სკინიას ჩასვ, ხო? მჰმ. აი იქა. დავინახე. იეს! ხუჩახ ისე. მეგობრებო, რეებს ვაკეთებ უკვე შეხედეთ. მეც. ო, ზუკამაც ორი ქილი გააკეთა, მეც ორი ჰილი გავაკეთე. აბა ეხლა მე ორი ჰილი მომაკლევინე. და არა, შენ არ მოგიკლევინებია, მე და გასწარი აშვება და სნაიპერით ჩასმა ეხლა. გავაგრძელოთ თამაში, ვიპოვოთ ის ნაძირლები და სული გავაფრთხობინოთ. აი, ერთი. აი. არა, თვითონ მომასწრო და თავში ჩამასვეს. ვაუ, ეგ არის. ხო. აუ და მეორე ზუკა მოკლა. ანუ გვერდით რო გავხედე უშ გული გამსგდა და ჩამასვა უბრალოდ. ხო. კაი, გავაგრძელეთ თამაში. ხო, მეგობრებო, როგორც იცით, მე ნაიფით ვისწავლე ჩასმა თავში. მე ისე ძალიანაც არა. მეგობრებო, უყურეთ ჩემი Brawl Stars-ის ვიდეოს, ამბერის ვიდეოს, გუშინ 25 წუთში ქონდა ოთხი ნახვა და დღესაც აწერია ეხლა 9 საათი თუ რაღაცა საათი და ბიჭო, ორივე აქ ჯერ არიან. კიდე ოთხი ნახვა აქვს. არა, თვითონ მომასწრეს მაინკრაფტის სკინი აქვს. აჰა. ჩვენ გვინდა ერთი ჰელოუინის ისა, ნაჯახისავით რაღაცა, ხო? კაი. ჰელოუინისავით რა ვაიმე, ნაჯახი რო. აი ერთი. ორივე აქ არიან ჩემთან. სადა? აი შენ მოვდივარ. შორთი. მეგობრებო. არა. ეს მაგარია. იეს, მოვკალი. ორივე? აი ერთი აგერ ჩაძვრა, არა. აი, აი, იქეთ იყო. მე აქედან მივალ. აი იქ რა. ჩამასვა თავში. სადა? აი. აქ. აი! ბიჭო, პისტოლეტი არ გაქვს? არა, რევოლვერი არა. ხო და ფლეიერ განი გესროლა. всё, ფლეიერ განი. სამი თურს ვაგებთ ეხლა. ვიგებთ წინა ხელ. ვაიმე, აქა. ვარჰორნით ხო? ხო. აი ეს იეს! ერთი მეც მომაკლევინე ძმა. აუ, წინ მედგა და მოვკალი. ორივე. არა. მთავარია გავუთანაბრეთ. კაი, ეგ არის. გავიქეცით ეხლა. ზუკა იმედია მომყვება და ეგ კაი იქნება. სადა ხარ? არ ვიცი სადღაც ჯანდაბაშია ზუკა? აი, შენ მაღლა ხარ ვიცი. აი, ვიცი. შენ არ ვარ. აი, აი ზუკაც აგერ არის, აი აქ. ვაიმე ზუკა მოკლეს. ლუჩა. აი იქეთ არის ეს ორივე. ჩასვა, იქითა! აი! არა! მეგობრებო! რატომ? კაი მეგობრებო, ეხლა მე და ზუკა თქვენი ხათრით გავუთანაბრებთ და მოუგებთ, ორ რაუნდს მოუგებთ. და ჩვენ მოგვიგებთ მთლიან თამაშს. აგერ ავიდეთ და დავინახავთ ამ სად არიან და აი ერთს ვხედავ, მithვალთვალებდა და მომკლეს. მიდი ზუკა, იქეთ არის, აი, გიმიზნებს. პისტოლეტი! ბიჭო რა ხო, ნუ რაც მეორე გაქვს, ხო ვიგულისხმე. აუ, კაი რა. ბიჭო, ეს გაგიჟდა უკრიდა როგორ მეპარება? აუ, კაი რა ზუკა რა ჩაიშლა ჩათვალე ვიდეო. მოდი კიდე ერთი ვითამაშოთ. კიდე ერთი. უეჭველი კიდე ერთი მეგობრებო, აუცილებლად. კიდე ერთი კი არა, კიდე სამი შეგვიძლია ვითამაშოთ. ეი. და შეგვიძლია 200. არა, 200 არა. 200-ზე ბიჭო 5 საათიანი ვიდეო გამოვა იმენ. პრობ. ა ტელეპორტი. მეგობრებო, აბა ვნახოთ ვის ვხვდებით. ვაუ. ეს ბანძები იქნებიან. ან 40 იქნებიან, ან ნაკლებები. აბა ვნახოთ რამდენიანები. ერთი 113-იანია, ერთი ჩემ ლეველზე ერთით ნაკლებია. აქ თუ 20. აუ. აუ ეს ხო ყველაზე ბევრი. კაი, დოქსი მეგობრებო. კიდია. კიდია. ბორბონ. რა ლაპარაკია ბიჭო? ქუჩაში ხო არ ხარ? ნამ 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 ნამ. კოსად ხარ? სახურავზე ხარ ხო? 113 არა, 64-იანს ჩავას. მეც დამიტოვე რა. ვო! მანდა? პირველი თოფით არის 113-იანი. და ძალიან პროა. მომკლა პირველი თოფით. სადაა? აუ, მაღლა არის. კაი. წამებია უკვე დარჩენილი? ზუკა არ მოგკლა სიცოდე. მაგეთ არ არის. აქეთ არ. ვაიმე, მართლა იქეთ იყო. მიდი. იეს! აბა. რათა რა შორიდან ჩავასვი თავში. ეგრე შორიდან გასვავთ ხო შენ და რომ ეს პრაივეტზე გახსოვს ნაცრისფერი იატაკი რო ამან. არაფერი სახლი რო არაა. ხო. მანდ ვასვავ ხოლმე და მაგაზე გადავიღებ ვიდეოს. სადაა? როგორ ვამწარებ ბიჭებს. ჩავასვი მე. ეგ არის. მეც დამიტოვე ცოდე. როგორ ვასვავ ბიჭო თავში? მე შენზე მაგრა ვასვავ. რა დაათვალიერე აბა ჩემი ვიდეოები სნაიპერი რო გავხსენე. მიდი აბა დაათვალიერე ვიდეო. ერთმანეთს ნუ ეჯიბრებით ბიჭო, ნუ პირიქით, ზუკი მაგარი ხარ და მეც მაგარი. მე ჩავასვი. რა ქცი? რა. მე შენ ზუგა დამიტოვე ქილი რა. ზუკა დამიტოვე ქილი მეთქი. დამიტოვე ქილი. ეგ არის მართლა მოვყე. და გაკვა. ეგ დამთავრება მაქვს და მართლა? რითი? შორთით. მე გაპროწუნა ძმა თავზე. მე არა შენ. აჰო, ისე. აი იქა ხო? არა, ჩამასვა. ამას 113-იანმა. მიდი, აი, აი! არა, მეც უნდა ამეღო ნაიფი. რთული იყო. მეც უნდა ამეღო ნაიფი. შიო, მეც ნაიფი ვირჩევ რა. ეს, ნაიფი და ნაიფი. ვარჰორნი. ვარჰორნი და ნაიფი მაქვს ძმა. მეც ვარჰორნი, ნაიფი, შორთი და სნაიპერი. მე სნაიპერი. მოკალი? ნუ არა. აუ ძმა ეს ვინა ჩამასვა ბიჭო ნაიფი თავში. აი მაღლა იყო. ვიცი. აუ კატანას ძმა რატო არ იღებ? მაგი აქეთ იყო, აქეთ. აი კატანა ორივე აქაა. ხედავ. აი მოდის. აი მაგ აი ხელი. თავი. აი! იეს. ო რა მაგრა ჩამასვა რა. ტრაქში მივყლე. ეგ არის, ეგ არის. ორივეს ძმა მარხონი გვაქვს. ავტოში ზე მაქვს. ვაიმე, warning ზონაში გადავარდი. რა? შენ თავ მოიკალი ხო? ჩემ თავ. ვაღ, იქ უკან! ქვემოთ, დაბლა იქეთ. აი ზემოთ მაღლა. სახურავზე. აი აი აი. ო, ერთი იქით არ. ვაიმე, ვაიმე! ბიჭო, ეს რა შემოვარდა? გიჟია. შო, კნაიფით ვარ. ნახეთ მუზიკას დარბილების მასატყრენდები. მაგარია. თავში ვამიზნებ. სნიპით. იგი არ დადიოდა დაინახე? ეხლა ნაღდათი კაცმა გააკუა, შენ რომ მოკალი შორთით და მე რომ სახლში მიმაკუა. პამ პარ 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 პარ. აი აგერ არის. მართლა? შენ რო ნაიფით მოქლა. აი შენ მოკალი. სამი დარტყმით. არა. სამით 10 100 110 ჩავასვი. 150. მანდა? მმ. პროსტა გავტეხე რომ დამენახა. ძმა შუშები უნდა ჩამტვრიო. რომ შეიძლება კარგად დაინახო რა. ხედავ. მართლა? აუ всё გამებარა. გაგეპარა? ე აქეთ warning zone არის. ვაიმე, warning zone. ვაიმე, აი აგერ არის. Yes! მეგობრებო. მომე ფეხები. აბა რა. მომე, შენ არ. მომე. Yes, მეგობრებო, yes, მეგობრებო. იასანა მოვიგეთ, იასანა. ჩააჭირე. რეიმეჩი. რეიმეჩი. დააჭირე. მეორე ფეხი. შენ რატო არ დააჭირე? დავაჭირე. არ მომაგდო. კაი. მეგობრებო. კიდე, კიდე, აუცილებლად. კი, აბა, კი, აბა. Secret lucky block. დაიწყე, დაიწყე, დაიწყე. დავიწყოთ 2-2-ზე თამაში. ვნახოთ, ვნახოთ, ვინებს შევხვდები. მიდი, მინდა ვინებს, ვინებს, ვინებს შევხვდები. ბიჭო, მაგარი იქნება. მე ამას მოვუგებ. ვერა. მოვუგებ. ეგრევე თავს ჩაგვასვავს. ვერა. მოვუგებ, მოვუგებ, მოვუგებ. ხო, მეგობრებო. მეგობრებო. ეხლა დავიწყებ და სავარაუდოდ ამ ხელს მერე დაგემშვიდობებით. რატო? პირველ საქართველო. მეწა, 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 ქროს რო აცი? არა. კაცო, ქროს რო აცი რა? არა, აი ეს ეს. რა არის ონიქსი, ონიქსი. აუ კონსტრუქციონი ვინ აიღო? შეიძლება ორივე მათმა აიღეს და. ოპა, ვარჰონი. აქ ხო ხარ? თავი აქ ხარ. ამ ყველას დაიბი აქ. მჰმ. ორივე ვარჰონი ჩავბერე ძმა. რამდენიანებიანი? 51-იანი, 65-იანი. მე 66-იანი ვარ. ყველაზე მაგარი მე ვარ ამ მატჩში. რა ამის გადა. იეს, თავში ჩავასვი, აბა რა. აბა რა მოვკალათ ერთ. კაი. აუ არა, გრენეიდი უნდა ამეღო თუ ბომბა რაც არის. ხო. აი აგერ უნდა და მე ბუმ! ვაიმე არა, ჩაყოზული ვიყავი თურმე. აი აი იქიდან მithვალთვალებენ. ჩავასვი ხო? ორივეს. ორივეს, იეს! ერთი ქილი მეც დამიტოვე. მოიცადე ეხლა თამაში. აუ კიდე დამავიწყდა ბომბის აღება რა არის? რა ჯანდაბა მჭირს. გადახტი. იეს, შევხტი ამ წითელში. შენ ხედავ რომელიმეს? ვერა, ვერც. მოდი აი აგერ დავხტები. აი სად? აი აი მეც ვხედავ ერთს. მე მოვკალი. ვაიმე! ვახ! Warning ზონაში გადავმაგრე. კაი რა. შე არ პინგის ვიღებ, არ პინგით იცი რა მაგარი ვარ. მე გრენეიდი უნდა ავიღო. რო იქ გადავხტე ამ წრეზე. აი იქ აი. ბიჭო, იცი სულ სნაიპი არ უნდა ირჩიო. ვაიმე! ხანდახან ვაიმე! Warning ზონაში გადავარდი. ბიჭო, რა სულ warning ზონაში გადადიხარ? ზუკა ქვეშ ნუ იგდებ, აღარ გაქვს გადატენა. აღარ გრჩება გადატენა. ზუკა რეპს აკეთებ. ყველა ქათამია რა. ეხლა უნდა გადავხტე. ზუკა დაიწყო მატჩი და მარტო მე ვბრძოლობ? მარტო მე ვიბრძვი? ერთ და ქვე. მიდი, მიდი, მიდი. არ. ჯერ ბოლომდე უნდა მივიდეს და მერე უნდა მომკლას ხო ზონა? იქნება და მივასწრო, ხო მივასწრებდი რო დარჩენილიყო. აი შო, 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 ეხლა შეხედე. არა. დგას. ახ ახსნე. ეხლა უნდა ვცადო, ოღონდ მართლა. ვახ, არა. ვაიმე ვერ ჩავასვე. არა, ჩამასვეს. ვინ? ვიღაცა. ბიჭო! უ წავაგეთ მეგობრებო. არ დაგემშვიდობებით, კიდე ერთ მატჩში ვითამაშებთ. რა თქმა უნდა. ეს რეკო. ერთი ღვირის წრკი არ გინდა. გაჩუმდი. კაი. რა მორჩებით დაახლოებით? ამ ხელს რა მორჩებით დაახლოებით ვიდეო 23 წუთიანი იქნება და დავამთავრებთ ფუეჭველი ამ ხელის. მეგობრებო, თქვენ უყურებთ ჯერ 17 წუთი. არა, 15 წუთიან ვიდეოს. ხო, 18 წუთი ხო? ჯერ 18 წუთი. დაიკიდე. ონიქსი ავირჩიე მეგობრებო, მე ვიცი რატომაც. ბიჭო, არ იქნება მაინც ისა. კრისტალი. ხო, კრისტალი არ იქნება. წინაზე ვნახე. შენ რო შეგიჯიბრე. გახსოვს? კი. რომ მაინტერესებდა ონიქსი და ის რო ვიპოვე და თურმე მერე ვიდეოებიდან რო გავიგეთ რომ ეს ჯუმპად ეს კრისტალი ყოფილა. მე დავიპოვე. ლავაში ვარ, ჩავარდი და მოვხტი. აბა. კაი, დავანებოთ, ეხლა გავაგრძელოთ კრისტალის ძებნა. ბიჭო, კრისტალის ძებნა, შენ ხო არ ხო, გაგიჯი? უნდა ვეძებო და მერე რო ავიღებ მოვუკლავ ყველას. ვაიმე! ჩავარდი, ჩავარდი. აი, აი, იქეთ არის კრისტალი. ხო. აი, ჯუმპადია. ხედავ, ჯუმპადია. ავიღე. კი! ორი ცალი ვიპოვე. ბიჭო, ორი ცალი მაქვს. ორ ორებს გაძლევ და მაგიტო. ორ ორებს? ხო. არა. ო, რამდენი სიცოცხლე. ხო და რამდენი სიცოცხლით იყო თან. ბიჭო, ორი კრისტალი მაქვს. 7 კრისტალი და გადავიდე რა კრისტალთან. აღარ იქნება, მე ხო ავიღე. შეიძლება იყოს. არ იქნება. აი აღარ არის, მე მოვედი და აღარ არის, აი. კვატასთან ეგდო და აღარ არის. კვატას რატო ეძახი? კვატას ის იყო. კვატა ეგდო წყალში და წყალში მეთქი ლავაში და იქ იყო ის კრისტალიც და ავიღე. ჩემთან არის. ერთი ჩემთან არის. Warning ზონაში ნუ გადადიხარ. ავიღე. იყო და და მე სამი მომცა. სამი? რატო? რა ვიცი. მე მგონი, წითელ ვერინგში გადავედი და მაგიტო. წითელ რაში? ვერინგში. ვერინგი რა არის? იქა. აი იქ ზონაში რა. ხო ყვითელია, სანამ წითელში გადახდი, მე წითელში გადავედი, იმ დროს. რა წითელი და რა ყვითელი ამიხსენე რა. აი, ეხლა, აი ესაა წითელი, ეს იყო წითელი. და მაგაზე მაგაშიც იყო? არა, ის დაქი ავიღე. დაქი? დაქიც გიგდებს კრისტალს? აუ, იქით შეხედე რა ხდება. რა. მოკვდი. არა, ნუ აღაბრეს. აუ. ბიჭო, რეებს ვაკეთებ. აი ეს ეხლა მართლა სულელობა გავაკეთე. ბიჭო, შენ სამი გაქვს, მე ორი. მე მაკლია 7, შენ გაკლია 6. არა. იცი ქროს როათშიც არის. მართლა? ხო, ქროს როათშიც არის სადღაც. იქით რა არის? აა, დაგდებული კაცი. კვატაზე მეც უნდა მივიდე ახლა. კვატა გიგდებს, ხო? ვაიმე. აღარა მან კვატასთან. კვატასთან აღარაა ბიჭო. გავიგე. ვაიმე. ჩავარ. კაი, всё, ეხლა აღარაფერს აღარ ვათვალიერებ, უბრალოდ მივდივარ კაცებთან. მეც. მოტიბს ჩიფსი აქვს. აბა რა ერთი გავიდა. მაგარი გავიდა და ბანძი დარჩა. 99-იანი დარჩა. არა. 39-იანი. ეგეც მე ჩავ. კაი, მოდი ეხლა სულ პირველი თოფები ავიღოთ. ჰენდგუნი, ფისტი და გრენეიდი. აი, შემომხედე. მეც. ნუ ეგეთ. აუ, ისიც გავიდა. მე წინა. მე ისე ავიღე ბოქსი. მეგობრებო, ჩვენ კი ამით გემშვიდობებით. კარგად.